მოგესალმებით. ყოველი დილა იწყება სიურპრიზებით, ამ სიურპრიზებზე ახლა დეტალებს არ ვისაუბრებთ, მაგრამ რაც უფრო მივახლოვდებით არჩევნებს, უფრო მეტი სიახლე და სიახლე იქნება. ახლა რაც შეეხება NDI-ს საერთოდ ამ კვლევებს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კითხვებია აღნიშნულ კვლევებთან დაკავშირებით. ამის შესახებ მექნება საუბარი. საერთოდ უნებურად გებადება ესეთი კითხვა. თუ კი და ამას არ უნდა სიტყვა თუ კი, საქართველოს არის სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფო და ასეც არის. რატომ არ უნდა კონდეს მას დამოუკიდებელი ეროვნული კვლევების სააგენტო, რომელიც დაფინანსდება ჩვენს მიერ შევსებული ბიუჯეტით და არ ვიქნები დამოკიდებული სხვადასხვა თუნდაც მეგობარი სახელმწიფო საერთაშორისო ორგანიზაციებისა და ინსტიტუტების კვლევებით, რომლებიც უკვე 10 წლეულებია საქართველოში აყალიბებენ პოლიტიკურ დღის წესრიგს და ცდილობენ თავიანთ ხშირად, არ ვიცი, დაბალ პროფესიონალიზმია თუ მიკერძოება თუ კონიუნქტურა პოლიტიკური, აი რაღაცა მიზნებისთვის ჩამოაყალიბონ კითხვების და გამოკითხვების ისე რომ შექმნან რაღაც გარკვეული ზეწოლა პირდაპირი თუ ირიბი საზოგადოებრივ აზრზე. მე შევსავ ამ პროლოგს ვაკეთებ იმიტომ, რომ ამ წილში უნდა განვიხილოთ ჩვენ NDI-ს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევებს. იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ისმება კითხვა, რატომ ხდება ისე, რომ ყველაზე საჭირო საკითხები, რომელიც საქართველოს მოსახლეობას აწუხებს გარდა ეკონომიკური პრობლემატიკისა, რაც უმნიშვნელოვანესია პური ჩვენი არსობისა, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნულ სახელმწიფოებრივი საკითხი ყოველთვის მიჩუმატდება ხოლმე და არ ეკითხებიან ისე, როგორც საჭიროა, ვინ ეს ეხება ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენას. ესე იგი, ეს ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენა ჩამონათვალ პრობლემატიკაში იყო მეხუთე, მაგრამ დაუკვირდეთ, კითხვები იყო არასწორად დასმული, რომ ყოფილიყო კითხვა ასე დასმული, რომ ნებისმიერი ჩვენი თანამოქალაქისთვის საქართველოს ნებისმიერ კუთხეში რომ ეკითხა თბილისიდან დაწყებული, რომ რა არის, რა მიგაჩნიათ საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად, ან რა აქვს დღეს საქართველოს მიზნად. უმთავრესი და უპირველესი, აუცილებლად დარწმუნებული ვარ, სულ მცირე 75-80% ითხოვდა, რომ დავიბრუნოთ დაკარგული ტერიტორიები. მაგრამ ეს კითხვები ისეა ჩახლართული და მიჩუმატებული, რომ რჩება შთაბეჭდილება, რომ ვინც ამ კითხვებს ადგენს და აფინანსებს, მათთვის არ აქვს ამას მნიშვნელობა. იმიტომ რომ სადღაც მერე დადგეს დღის წესრიგში, როდესაც საქართველოს ხელისუფლება და უპირველეს ყოვლისა მოსახლეობა დააყენებს, რომ აი ჩვენი მეგობარი ქვეყნები, მე არ ვაკონკრეტებ მაინც და მაინც დასავლეთი, საერთოდ რატომ უფრო აქტიურად არ გვეხმარება ჩვენ ამ უმნიშვნელოვანესი ტერიტორიული უმნიშვნელოვანესი პრობლემის გადასაწყვეტად, მათ იქ მიიღონ ასეთ პასუხი. გასაგებია, მაგრამ თვითონ საქართველოს მოსახლეობას ნაკლებად ადარდებს ეს და მეხუთე ჩამონათვალში სამეულშიც კი არ მოხდა. ამიტომ მოდი დავიცადოთ, მოდი გავწევდიანდეთ, გავაკეთოთ ყველაფერი სხვაგან და ტერიტორიული მთლიანობა მოიცლეს. ეს არის ვარაუდი ჩვენი, მაგრამ შორს რეალობასთან ეს ვარაუდი არ არის. ასე საფრთხე იყო შეფასებები და საერთოდ არ იყო საუბარი საფრთხეებთან დაკავშირებით, თუმცა კავკასია ესეთ, რა თქმა უნდა, ესე ძალიან ესეთი საინტერესო საკითხი არის და მე როდესაც თავში ვთქვი, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა, ამ კითხვებს რომ შეხედა, ამ მათ მიერ ჩამოყალიბებულ კითხვებს და დასმულ კითხვებს, ვერ ვიხვდები რომ ისინი ელაპარაკებიან დამოუკიდებელი ქვეყნის მოქალაქეებს. ყველაფერზე ეკითხებიან, მაგრამ არც საფრთხეებზე ეკითხებიან ისე, როგორც საჭიროა. კარსარი მომდგარი საფრთხე, თან მიუთმეთეს მრავალ ეთნიკური და მრავალ კონფესიური ქვეყანაა საქართველო, ხო? გინდა თუ არ გინდა, ყველანაირად პირდაპირ შემოვლით, დაინტერესებით, ნათესაობით პირდაპირ წვდომა ჩვენს მოქალაქეებს და ინტერესი კავკასიაში რა ხდება, თუნდაც რამდენიმე დღის წინ ლამის ომი რო განახლდა. ამიტომ ეს შეკითხვები არ დგას და ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია ამასთან დაკავშირებით. კლიანობა შეიძლება რა შეფასებას მისცემს ამ ყოველას, ეს არის ობიექტთან ახლოს ძალიან აცდენი, თვითონ ეროვნული კლიანობა. ესე იგი, კი ბატონო, ეკონომიკურ ბლოკს რაც შეეხება,
მეგონებ მეტად აკლებად სწორად არის შემოყალიბებული, იმიტომ რომ ამას NDS პროები არ უნდა, რომ ხალხს უჭირს, ხალხს პურის ფული არ აქვს და ყველას არავინ არ ვარ დალხედილი და ამას არ უნდა მრავალ ათასიანი კვლევების ჩატარება, ფინანსური დახარჯოს გულისხმობ, მაგრამ აი დღეს გამოქვეყნდება და დღეს დახვალ ეტაპობრივად გამოქვეყნდება პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ლიდერების თან დაკავშირებული კვლევები და დარწმუნებული ვარ, როგორც ყოველთვის ეს იქნება აყოლილი ისევ რაღაცა პოლიტიკურ კონიუნქტურას და პოლიტიკურ სიოს. იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებას და მაყურებელს შევახსენო, რომ რაც არ უნდა ვიზახოთ, რომ NDI არის დამოუკიდებელი საერთაშორისო ინსტიტუტი, ძირითადად ასეა, მაგრამ იგი დაფუძნებულია შეერთებული შტატების კონგრესის მიერ და რა თავარია იმ კვლევებს, რომელსაც ის ახორციელებს, სქემა მინდა რომ წარმოუდგინო მოსახლეობას, აფინანსებს შვედეთის სამეფო და ქვეკონტრაქტორი უშუალოდ ვინც ატარებს კვლევებს და გამოკითხვებს არის ორგანიზაცია, რომლებიც თუ დაფუძნებული არა, აბსოლუტურად მონათესავეა და რა ვიცი შვილობილია წინა ხელისუფლების, ანუ ნაციონალური მოძრაობის ის ქალბატონი, რომელიც ხელმძღვანელობს CRRC, არის ესეთი ორგანიზაცია არასამთავრობო, რომელიც ახორციელებს ამ გამოკითხვებს უშუალოდ, არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი და ლიდერის ბატონ თარხნიშვილის მეუღლე და გამოკითხულთა ბაზაც 3500 ადამიანი, რომელიც არის ჩვენი მონაცემები, ძირითადად არიან ეს მათი კოორდინატორები, მათი მხარდამჭერები. ამიტომ გამოკითხვებიც იქნება მიკერძოებული, როდესაც უკვე გადავარ ჩვენ პოლიტიკურ სპექტრზე. ამიტომ ვამბობთ, რომ ხშირ შემთხვევაში NDIS, ისევე როგორც AIRAIS თავის დროზე კვლევები, არის რეალობას პოლიტიკურ ჭრილში აყალიბებს, არის სურვილების დონეზე დაყვანილი და ამის მაგალითია 2012 წელს გახსოვთ, რას ამბობდი და სულ სხვა მოცემულობა განვითარდა. კვლევის მიზანი რა არის თქვენი აზრით? აი კონკრეტულად კვლევის მიზანი, ჯერ ესეთი კვლევის მიზანი თავისთავად არის ის, რომ ჩაატაროს კვლევები და საზოგადოებას მიაწოდო რეალური სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური გარემო, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ და არ მინდა ხშირად გავმეორდე, რომ ამ შემთხვევაში რაღაც პოლიტიკურ ინტერესებს და სფეროებს და კონიუნქტურას ისე ვიმეორებ, გძნობ აი ამ მსგავსი ტიპის გამოკვლევებში და რასაც მე ამას ამბობ, მერწმუნეთ, ეს ასე იქნება დღეს გამოქვეყნებულ კვლევებში. ალბათ მე წინსწრებად კი არ საუბრობ ამას, ვიცი და იმიტომ მათი სტილი ვიცი, მათი მეთოდიკა ვიცი და რაც თავარია ვიცი, ვინც NDI ქვია, მაგრამ NDI უხდის ფულს იმ არასამთავრობო ორგანიზაციას კვლევების ჩასატარებლად, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, წინა ხელისუფლების მიერ არის შექმნილი და რაღა სათავისო თუ არა თავისაწინააღმდეგო თხოვნა გაჩაატარებს ამ კვლევებს. საერთოდ სოციოლოგიაში არის მრავალი მეთოდი ზოგადად რეალობის გამოხატვის, რეალობის დადგენის. ამ კვლევებითაც შეიძლება მეტნაკლებად, თუ გამოცდილი ადამიანი ხარ და პროფესიონალი ხარ ამ საკითხის, რეალობა გაიგო, რამდენად არის რეალობასთან მიახლოებული ეს კვლევები, მაგრამ მთლიანობაში მაინც ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები ჩნდება ამ კვლევებთან დაკავშირებით. და ასევე მინდა გითხოთ რეფერენდუმთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში უნდა ჩატარდეს ხელამის რეგიონში, საერთოდ უკვე ანეკდოტის დონემდე შეიძლება განვიხილოთ მსგავსი რეფერენდუმები, იმიტომ ეს არის მესამე რეფერენდუმი მსგავსი ტიპის ცხინვალში, სამაჩაბლოში დეფაქტო ხელისუფლების მიერ ჩატარებული. ამიტომ რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობა ამას არ შეიძლება რომ მიენიჭოს, მაგრამ სიფხიზლე აუცილებელია ჩვენმა ხელისუფლებამ განსაკუთრებულად უნდა იაქტიუროს ამ კუთხით, რომ რაიმე გაუთვალისწინებელი და ისეთი ნაბიჯები არ იქნას გადადგმული. თუმცა თუ ვინმეს მევფიქროთ ყველანაირი კონსულტაციები, ყველანაირი მასალის ანალიტიკიდან გამომდინარე, თუ ვინმეს არ უნდა აწყობდეს თქვათ 15000-იანი ცხინვალის შეერთება სხვა სახელმწიფოსთან, იმ სახელმწიფოს, ანუ რუსეთს, იმიტომ რომ მას იმდენი საერთაშორისო პრობლემა აქვს, იმდენი კუთხით აქვს პრობლემები მოსაგვარებელი, რომ ეს ზედმეტი თავში სახლელი, რომ კიდევ არგუმენტი მიცე იმ ქვეყნებს, რომლებიც მას
მიუთითებე ადამიანის უფლებების დარღვა იქნება თუ ტერიტორიული მთლიანობის დარღვა თუ სხვა, მას არაფრით არ სჭირდება. იმიტომ რომ მოდი ახლა თვალს დავიბრუნებ და პრაქტიკულად ხელფასეს, პენსიებს, ბიუჯეტს, შენებლობას, ყველაფერს ეს ქვეყანა, ანუ რუსეთი ახორციელებს სამხრეთ ოსეთში. იქ ახლა როგორ ხარჯავენ ამ თანხას, ფლანგავენ თუ არა, ეს უკვე სხვა საკითხია და მათი პრობლემაა. ამიტომ უბრალოდ ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, უმწიფარი ნაბიჯი იმისათვის, რომ მსოფლიო საზოგადოებას შეახსენონ, რომ ისინი არსებობენ და აი რაღაცა პირობები შეიძლება კიდევ დადგეს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ყურად საღებია და უბრალოდ ყოველთვის ჩვენი ასეთი რბილი და ხშირი შემთხვევაში მოქმედო ხელისუფლებისათვის, რომ იაქტიურონ და მსგავსი რამ არ მოხდეს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მესამე რეფერენდუმი, რომელიც ამ კუთხით ტარდება. და კიდევ ერთი თემა ეხება ფარაბულ მაგნიტოვ მასალებს, რომელიც დღესაც გავრცელდა და არასამთავრობოებს ამ კუთხით აქტიურად მოთხოვნები და ორი დღესაც გამსაგებია. ჩვენი შეფასება, მე ადრეს ვთქვი, ჯერ ისეთი კარგი იქნებოდა, რომ თავიდან ჩვენი მოსაზრებები, როდესაც აი დაიწყო განადგურება შინაგან საქმეთა სამინისტროს იმდროინდელი პრემიერ-მინისტრისა და არასამთავრობოების თანამონაწილეობით, მსგავსი კადრების და ქვეყანას რო ახარეს, რო განადგურდა, მოესმინა ჩვენთვის. ჩვენ ვამბობდით რას? დაუშვებელია ფარული კადრები, მაგრამ სამხილები ჯერ არ უნდა განადგურდეს, რადგან ეს საქმე, სისხლის სამართლის საქმე აღძრულია, მაგრამ დაწყებულიც კი არა და ეს დოკუმენტაცია საჭიროა, ეს ერთი და მეორე ცეთი მუქმნით და მაშინ ძალიან გავაკრიტიკოს, აი თქვენ არ უჭერთ ამის განადგურებას მხარს, ანუ ჩვენ არ გიჭერთ, უდა ჩვენ ვამბობთ, კი, გიჭერთ, მაგრამ თქვენ ჩქაროთ, რადგან ნუქმნით იმის განწყობას და ესეთ ეიფორიულ განწყობას, რომ ამ განადგურებით, ორი წლის წინანდელი განადგურებით, ეს ფაილები განადგურდა. ეს ფაილები ამოტეხავს საჭიროებს და მიხედვით და სამწუხაროდ რა ჩვენ თქვით, ის მოხდა და ხო ხედავთ, ვერც კი აკავებენ და ვერ დააკავებენ და რატომ? პირველი ოპერატიული და ორგანიზაციული თვალსაზრისით ჩიტი, ასე ვთქვათ, ჭალებში გაფრენილია და ის საქართველოს ფარგლებში აღარ არის. და მეორე და რაც ყველაზე მთავარია, ის ადამიანები, რომლებიც არიან ამ სისტემის შემქმნელები და ბრძანების გამსენი, მსგავსი სისაზღვრის განხორციელები, ეს არის მთელი ინდუსტრია, მთელი ინდუსტრია ეს. იმიტომ რომ ეს 2 და 3 კაცის სახელმწიფო ინდუსტრია არის, ასეთი ამის ყველაფრის თავის მოგმა, ეს ადამიანები დაჟილი არ არიან და უფრო მეტიც თვითონ ეს ამ სისტემის სისტემა არ არის გასამართლებული იურიდიულად, მორალურად და ბეჭედ დასმული. ამიტომ სიტუაციის და მიხედვით, რაც არ უნდა ვიზახოთ, სამწუხაროდ ეს კადრები გავრცელდება ყოველთვის, ვისაც როგორ დაჭირდება, მით უმეტეს არჩევნების წინ და მე როგორც მითხრეს, დღესაც ყოფილა მცდელობა თუ განხორციელება სიბინძურეები. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კარგი არასამთავრობოები დიდი პატივისცემა რომ დადიხარ და იკრიბებით, მაგრამ ხშირად სხვასაც მოусმინეთ ხოლმე. აი თავიდან რომ ცოტა უფრო სხვანაირად სხვა მიდგომები ყოფილი და ამ განადგურებასთან ერთად ვიმეორებ, მოგვეთხოვა იმ ადამიანების დაშჩა და იმ ადამიანების იმ დოკუმენტაციის შედგენა, რომ ინტერპოლის მიხედვით ან ორ სახელმწიფოთა შორის სამართლებრივი ურთიერთობიდან გამომდინარე იმ ადამიანის საქართველოში ჩამოყვანა, რომელთაც ეს ყველაფერი შექმნეს, მერწმუნეთ, წერტილი დაესმეოდა ყველაფერ ამას და მაშინ შეიძლება გვეფიქრა განადგურება. კაი, განადგურდა, მაგრამ იმის იმედი არ უნდა ქონოდა საზოგადოებას, რომ ამ განადგურების შემდეგ ასლები არ იქნებოდა. რა თქმა უნდა, იყო და ამის შედეგს ჩვენ ხედავთ. ისიც ვერ გეტყვით, უფრო არა, ძირითადად რა თქმა უნდა 2012 წლამდეა, იმიტომ რომ ეს სისტემა 2012 წლამდე არსებობდა და მათ შექმნეს ეს ყველაფერი. მაგრამ ეხლა დავთვალოთ იქ, რომ ამბობენ, რომ ჩვენ დროს ეს არ ცელდებოდა და ეხლა ჯერტი მაშინაც ცელდებოდა, ცელდებოდა, კი არა, ფილმებს აჩვენებდნენ, სადაც ფარული ჩანაწერები იყო სატელეფონო და სხვადასხვა. ეს მათ დაამკვიდრეს და ნურაფერი და თუ დღევანდელი ხელისუფლება ამას თუ კი არა და ვერ ერევა და ვერ აგვარებს ეს საკითხს, ეს მისი არაპროფესიონალიზმის ნიშანია. ამით მე თუ კი რამე ხდება ცუდი დღეს ხელისუფლების მოქმედობის ბრალია, მაგრამ ეს არ წმინდავს პირს იმ რეჟიმს, რომელიც აქამდე იყო და რომელმაც ყველაფერი შექმნა და დაუშვა. აი ეს არის ძალიან ცუდი და
ძალიან ცუდი კიდე ის არის, რომ შიშობ ეს რამდენიმე თვე, სულ ესეთი ყოველი დღე, ყოველი დილა იქნება სიურპრიზები. ამიტომ საზოგადოება უნდა იცოდეს და ამიტომ ეს სპონტანური ხუნტი როცი ხოლმე ზოგიერთ პოლიტიკურ ლიდერებს თუ ხელისუფლებას თუ არასამთავროებს რომ ახასიათებთ, რომ აი ეს გავაკეთეთ, ცოტა უფრო კომპლექსურად უნდა მიუდგნენ ხოლმე საქმეს და არ უნდა დაერწმუნებულად საზოგადოება რომ აი განადგურდა და დამთავრდა. არ არის ასე. და ამას ვხედავ ჩვენ და ფაქტის სახეზეა. და სამწუხაროდ შეიძლება კიდევ იყოს, ეს არის ცუდი. და დანიშნულებრივი ჯერ არა ვარ საბოლოო ჩამოყალიბებული და ვერ მოვიტყუებით ამ ეტაპზე ჩვენ ვარ დამოუკიდებლად გეგმავთ ჩვენ დემოკრატიული მოძრაობა არჩევნებში მონაწილეობას მიღებას თუ რამე ცვლილებები იქნება რა თქმა უნდა თქვენ გეცოდნებათ ამ ეტაპზე ოფიციალური მოლაპარაკებებიც კი არ არის. შეიძლება არ გამოვიცხოთ ამ ეტაპზე რა გქვით იცით? შეიძლება არასამთავრობო ოპოზიციურ პარტიებთან შეხების რაღაცა ისეთი წერტილი გამოიძებნოს, რომლითაც არათუ გაერთიანება და ერთად გასვლა იქნება არჩევნებში, არამედ სხვადასხვა რაიონებში შეიძლება მეტოქეობა არ მოხდეს მაჟორიტარობის კუთხით. რაღაც შეხების, რაღაცა კოორდინირების სტადიაში ვარ ჯერ და არანაირ გაერთიანებაზე ამ ეტაპზე არ დგას არ მიდის საუბარი. რაც შეეხება მზადება დაწყებული გვაქვს, მაგრამ იცით ეს ჯერ არ ჩანს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გარეთ არა ვარ და ეს მიმდინარეობს შიდა პარტიული სტრუქტურების და შიდა პარტიული სამზარეულოზე, სტრუქტურების დახვეწა, კადრების გადახალისება, მოძიება და სხვადასხვა, ეს ახალ საზოგადოებრივ ნაკლებად საინტერესო არის. მაგრამ მეორე ეტაპი იქნება უკვე ძალიან ფართო მასშტაბიანი ესეთი შეხვედრები, გასვლები, აქციები და მე ვფიქრობ ამის შესახებ ძალიან ისეთი აქტიური განხილვები იქნება და ამის შესახებ ყველაფერს გეცოდინება.